გამარჯობა, ვიდეოში ვისაუბრებ, როგორ შევამოწმოთ მოსაცდელი ოთახი და როგორ შემოუშვათ სტუმრები ჩვენ შეხვედრაზე. მაშინ, როდესაც სტუმრები გველოდებიან, აი ესეთი ლურჯი ფანჯარა გამოვა, სადაც წერია, რომ სტუმარი გელოდებათ მოსაცდელ ოთახში, ან შეგიძლიათ დააწკაპოთ ხოლმე შეხვედრის მონაწილეებს და აი აქ აუცილებლად გამოგიჩნდებათ მოსაცდელი ოთახი. ამ დროს სტუმარი ელოდება თქვენს თანხმობას, რომ შემოუერთდეს შეხვედრას. ამიტომ აუცილებლად მას უნდა მისცეთ თანხმობა და დაეთანხმოთ მის შეხვედრაზე შემოსვლას. აი ყურადღება მიაქციეთ ამ განყოფილებას. თუ გსურთ, რომ სტუმრები თქვენ შეხვედრას ავტომატურად შემოუერთდნენ, ანუ გვერდი აუარონ მოსაცდელ ოთახს, ესე იგი არ სჭირდებოდეთ მათ თქვენი თანხმობა შეხვედრაზე შემოსასვლელად, მაშინ შეგიძლიათ გადაინაცვლოთ აი შეხვედრების setting-ში, ანუ პარამეტრების დაყენებაში და აი აქედან აირჩიოთ everyone, ანუ ყველა შეეძლოს შეხვედრების ოთახის გვერდის ავლით შეხვედრასთან შემოერთება. აი პირველ განყოფილებაში დააყენებთ ყველას, შემდეგ დააწკაპებთ save-ს და ამ შემთხვევაში სტუმარი უკვე ავტომატურად თქვენი თანხმობის გარეშე შემოუერთდება თქვენ შეხვედრას. მადლობა ყურადღებისთვის. გისურვებთ წარმატებებს.